თავის დოგმატის ხარდამჭერები დაჟინებით ირწმუნებიან ხოლმე რომ წმინდა სული ესეც ღვთაებრივი ერთ-ერთი პირია, რომელიც გამოყოფილია და თანასწორია ძისა და მამის. არადა იესოს არ უთქვამს, როდესაც ამბობდა რომ მე და მამა ერთი ვართო, მე მამა და წმინდა სული ვართ ერთია. ან როდესაც თქვა ვინც მე მიხილა მამა იხილაო, არ უთქვამს რომ მე ვინც მე მიხილა და მამა და წმინდა სული იხილაო. გარდა ამისა, როგორც ძველ აღთქმაში, ისე ახალ აღთქმაში, მამა მოხსენებულია სახელით, იესოც, ანუ ძეც მოხსენებულია იესოთის სახელით, ხო? მაგრამ წმინდა სული ხდება ყოველთვის ამ ასეთნაირად, წმინდა სულად, ხო? იგივე სული წმინდად. ის არ არის მოხსენებული, რომ მას კონდეს რაიმე სახელი. ანუ ის არ არის პიროვნება, მას თვითონ იესო ქრისტე არ მიიჩნევს პიროვნებად. და თუ რად მიიჩნევს იესო ქრისტეს, ზუსტად ამებს შევეხებით აქ, თვითონ იესო რა კონტექსტებში მოიხსენიებდა ხოლმე სული წმინდას, იგივე წმინდა სულს, როგორც თქვით, და რად მიიჩნევდა იესო მას, ან თვითონ სამოციქულო ეკლესია რად მიიჩნევდა. ვიდრე ამებს შევეხებით, მე მინდა შეგახსენოთ კვლავაც ჩვენი წინაპარი, შოთა რუსთაველი, როგორ იწყებს თავის ვეფხის ნაწარმოებს. ხო? ვეფხის ტყაოსანს. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა, მისძლიერითა, ზეგარდმო არსნის სულითა ყნა ზეცით მონაბერითა. დაგვით როგორი კარგად ესმოდა იმ ბნელ საუკუნეებში შოთა რუსთაველს, თუ რა იყო წმინდა სული. ეს იყო ღმერთის მოქმედი ძალა, რომლითაც ღმერთი ქმნის ყველაფერს. ზუსტად ასევე იწყება ბიბლია, როგორც ვეფხის ტყაოსანი დაიწყო, ფაქტობრივად იმიტომ დაიწყო ასე შოთამ, რომ ბიბლია იწყებოდა ასე. ნახეთ ეს ბიბლიის პირველივე ფურცელი ნახეთ. ეს არის წიგნი დაბადება და დაბადების პირველივე თავის პირველი და მეორე მუხლი. აქ სწორედ ეგაზრია მოცემული, რადგან შოთაც ამახვილებს ყურადღებას, რომ თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ადამი, წაიწყება ხო და მეორე მუხლში ხაზი ესმება, როგორ რითი შექმნა ღმერთმა ეს ყველაფერი. სული ღვთისა იზრუნდა წყლებს ზემოთ. როდამაც ეს თქვა, ხო? ყნა ზეცით მონაბერითა, თავისი სულითო, რომელიც არისო ძალით ძლიერი. და ყველას გვაქვს ხო ჩვენი ძალა ყველა ადამიანს, ჩვენც ვქნით რაღაცებს, ჩვენი ძალა გვაქვს ამისთვის და დააკვირდით ჩვენი ძალა არის შეზღუდული. ნუ ვიღაცა შეიძლება 30 კილო აწიოს, ვიღაცას 40, ვიღაცას შეუძლია 400 კილომეტრიც კი აწიოს, მაგრამ იმის იქით ვეღარ. რატო? იმიტომ რომ ჩვენ შეზღუდულები ვართ, შეზღუდული ძალა გვაქვს. აი წმინდა სული ეს არის შეუზღუდავი, ამოუწურავი ძალა. და თანაც რატო მოიხსენიება ის წმინდად? იმიტომ რომ რასაც ღმერთი აკეთებს, რაც უკეთებია და რასაც გააკეთებს, ყველაფერი არის წმინდა. წმინდა ღმერთის ნაკეთების საქმეები და წმინდა საქმეებისთვის იძლევა ღმერთი აი ამ ძალას. ზუსტად ამას შევეხებით, თუ რაში იყენებდნენ აი ამ მის წმინდა სულს, ღმერთის წმინდა სულს, როგორც იესო, ისე სხვა ადამიანები და ჩვენ შეგვიძლია თუ რა მივიღოთ ეს ძალა და გამოვიყენოთ ასევე წმინდა საქმეებისთვის. მოდი დავიწყოთ ამით თვითონ იესოზე. რა გადმოვიდა, როდესაც გვახსოვს ხო ნათლობის შემდეგ ტრეთის სახით გადმოვიდაო წმინდა სული, ანუ პიროვნება კი არ გადავიდა მას. ეს იყო ნიშანი, ტრეთში კი არ იყო ეს. უბრალოდ ტრეთის სახით ეს ნიშანი მისცა ღმერთმა, როგორც იოანეს, ისე იქ მყოფ ადამიანებს, რომ ეს იყო მისი ცხებული ძე, რომელიც აასო წმინდა სული და ამის შესახებ ჩვენ ვკითხულობთ მოციქულთა საქმეები, ნახეთ. მოციქულთა საქმეები, ეს არის რიგით მეხუთე წიგნი. ახალ აღთქმაში, ნახეთ მეათე თავი, 38 მუხლი. აქ წერია რატომ მიეცა ეს ძალა იესოს და რას აკეთებდა აი ამ ძალით, რომ ის პიროვნება კი არ გადმოვიდა იესოზე. აქ საუბარია, რომ იესო აივსო აი ამ ძალით. ამასაც მიაქციეთ ყურადღება. უზენაესი სიწყეც ვის მისცეს ეს ძალა და რა დოზით. აქ საუბარია, რომ იესო აივსო აი ამ ძალით. და მე დანარჩენი თქვენ წაიკითხეთ, რას აკეთებდა ამ ძალის დახმარებით იესო. იესოს რო ეს ძალა არ მიეღო, წმინდა სული, ვერაფერს ვერ გააკეთებდა, ის იქნებოდა უბრალოდ კარგი პიროვნება, წმინდა ადამიანი, წმინდა პიროვნება, მაგრამ ის ვერ გააკეთებდა იმ სასწაულებს, რომელსაც აი ამ ძალით ახდენდა. ეს იკითხება სწორედ აი აქ, რიგით მეხუთე წიგნში, მოციქულთა საქმეების მიერ თავის 38 მუხლში. ასე ესმოდა სამოციქულო ეკლესიას წმინდა სულის შესახებ. იგივე შეგიძლია ნახოთ, რომ იესო დაპირდა თავის მოციქულებს, ასეთი ეს სიტყვა რო გამოიყენოთ, მე მამასთან დაგილაგებთო, მოგიგვარებთო ამასო, რომ მამაო, მოგცეთო თქვენ წმინდა სული. აი ნახეთ ეს ადგილი სად იკითხება, თუ ნახავთ იოანეს სახარება, რიგით მეოთხე სახარება, იოანეს სახარება ახალ აღთქმაში, ნახეთ მე-14 თავი,
მე-15, მე-16, მე-17 მუხლები. აი ამ ზუსტად ამას ეუბნება იესო თავის მოციქულებს, რომ მე რო წავალო მამასთან, რომ მე იქ მოგიგვარებთ, რომ მამას თქო, რომ თქვენც მოგცეთო ეს ძალაო, თქვენც აგავსოთო აი ამ ძალითო და მიზანი რა იქნებოდა, რაში უნდა გამოიყენებინათ მათ ეს ძალა. აქვე ამავე თავში მე-14 თავში ნახეთ 26 27 მუხლე. იესო უხსნის, რომ ამ ძალას რაში გამოიყენებდა, რომ ის იქნებოდა მათთვის ნუგეშის მცემელიც, გასაცდელების დროს გამაძლიერებელიც, ამავე დროს ეს ძალა წმინდა სული შეახსენებდა მათ იმ ყველაფერს, რაც მათ ისწავლეს იესოსგან. ხო არის ადამიანები მავიწყები ვართ, რაღაცებს ვივიწყებთ. ხო ეს წმინდა სული გაგახსენებთ რომ ყველაფერსო და ამ წმინდა სულის დახმარებით უნდა გაეკეთებინათ მე ეს ჩანაწერები, რითიც დაიწერა სახარებები და მოციქულთა წერილები. სწორედ წმინდა სულით იწერებოდა და ამას ჩვენ შევეხებით შემდგომაც. აი როგორ შეასრულა ეს დანაპირები, ჯერ ამაზე ვისაუბროთ, რასაც დააყირდა მოციქულებს, შემდეგ ვნახოთ როგორ შეასრულა. მოციქულთა საქმეებს თუ ნახავთ, პირველივე, აი ნახეთ იგივე მოციქულთა საქმეები, ეს ვიგით მეხუთე წიგნია, პირველი თავის მერვე მუხლში, კლავაც აქ დაპირებას აძლევს იესო, კლავაც პირდება უკვე ეს ბრეთაღდგომის მერე ხდება, კლავაც პირდება და მერე ნახეთ უკვე მეორე თავის 1-დან 4-ის ჩათვლით. აქ უკვე საუბარია როგორ გადმოვიდა წმინდა სული შეკრებილ ადამიანებზე და როგორ ამეტყმედნენ ისინი სხვადასხვა ენებზე. ისე კი არა რომ ისინები როგორც 50-იან რევოლუციაში რომ გაუგებარი ყოფილიყო ვინმესთვის, არა. ისინი სპეციალურად მიზან მიმართულად ამეტყმედნენ სხვადასხვა ენებზე, მათ შორის იქ ქართულადაც ამეტყმებდა ზოგიერთი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ძირითადად ამათი მიზანი ეს იყო, რომ გასულიყვნენ პორტში და ეკადაგათ სხვადასხვა ხომალდები იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასული, მათ შორის საქართველოდან, თუმცა მაშინ საქართველო არ არის მოხსენებული ამ სახელწოდებით, ძველი სახელია მოყვანილი, ეს თქვენ შეგიძლიათ პირადად წაიკითხოთ, მე არ ვეტყვი ამ სახელს და არც იმას გეტყვით თუ რომელ თავშია ეს, თქვენ თვითონ მოძებნეთ, ამიტომ არ ვამბობ. ნახოთ ის პირველად როგორ ჩამოვიდა ეს ცნობა საქართველოში აი ამ მეზღვაურების მხრიდან. ვინაიდან ისინი დადიოდნენ პორტებში და უქადაგებდნენ მეზღვაურებს, სხვადასხვა ენაზე მეტყველ ადამიანებს და მათ შორის საქართველოდან ჩასულ ხომალდზე უქადაგეს და ის ხომალდი ჩამოვიდა მერე რა თქმა უნდა საქართველოში და ჩამოიტანდა ზეპირად აი ამ ცნობას. თორე წერილობით უკვე მოგვიანებით შემოვიდა, როცა მოციქულებმა უკვე დაიწყეს მერე ამის სახარებებად და მოციქულთა წერილებად წერა. მეოთხე თავის ასევე ნახეთ ამავე 1-დან 4-ის ჩათვლით მუხლები და ნახეთ 38 მუხლიც. და ასევე მინდა ვთქვა, აი მე-10 თავს თუ ნახავთ ამავე მოციქულთა საქმეებში, მე-10 თავის 44-დან 57-ის ჩათვლით. რომ ვინც ინათლებოდნენ, მერე ყველას ეძლეოდა ეს ძალა, წმინდა სული გადადიოდა მათზე. ანუ ეს პიროვნება რომ ყოფილიყო, ამდენ ადამიანს ესე ვერ მოეფინებოდა, ხო, ვერ აიქცებოდნენ ადამიანები პიროვნებით. ეს არის მოქმედი ძალა და კარგად აჩვენებს აი ეს წერილები. ჩვენ როგორ მივიღოთ ახლა ეს ძალა? შემდეგ ვიტყვი რაში გამოიყენოთ, მაგრამ როგორ მივიღოთ? კლავაც იესოს უნდა მოусმინოთ. ამიტომ ნახეთ უკვე კლავაც ლუკას სახარება ამჟამად. ლუკას სახარებაში ნახეთ. ეს არის უკვე რიგით მესამე სახარება ახალ თქმაში. ნახეთ მე-11 თავი 9-დან 13-ის ჩათვლით. მუხლებში აქ იესოს შედარებაც მოყავს და იმის აუცილებლობასაც გვაჩვენებს, ჩვენ რატო უნდა ვთხოვლობდეთ ლოცვის დროს, მამას რატო უნდა ვთხოვდეთ, რომ მან მოგცეს წმინდა სული. თან დააკვირდეთ რამეს, იესო აქ ხაზს უსვავს, რომ წმინდა სულს განაგებს არა იესო, არამედ მამა განაგებს. ამას დაპირდა მოციქულებს, რომ მოგიგვარებთო, რომ თქვენს მამამ მოგცეთო და ჩვენც ამას გვიხსნის მის მსმენელებს, მის მიმდევრებს. გასაგებად იკითხება ლუკას 11-9-დან 13-ში, რომ ითხოვეთო, გამუდმებითო, დაჟინებით ითხოვეთ წმინდა სულიო და მოგცემთო მამა. ეხლა რაში გამოიყენოთ ჩვენ ეს წმინდა სული? რაში გამოიყენება წმინდა სული, ხო? რა თქმა უნდა, პირველ რიგში წმინდა საქმეების საკეთებლად. ნახოთ, აი მაგალითად, პირველი ეს არის აუცილებელი, რომ გავიგოთ ბიბლიას, ოდესაც ვკითხულობთ, წმინდა წერილებიდან წაკითხული და რომ აზრი გამოიტანოთ, იმიტომ რომ ბევრი კითხულობენ, რომელი საუკუნეა და დღემდე ვერ გამოაქვთ აზრი წაკითხული. იმიტომ რომ არ თხოვლობენ წმინდა სულს წაკითხვის წინ. ხო, ოდესაც ვკითხულობთ, აგერ შეგიძლიათ ნახოთ მაგალითად პეტრეს წერილს დავწეროთ ჯერ. პეტრეს მეორე წერილი ნახეთ. მეორე წერილი ახალ თქმაში რა თქმა უნდა საძიებელში ეძებთ ამას.
შემდეგ როდესაც იპოვით იმ გვერდზე გადაფუცლით და პირველი თავის 20 და 21 მუხლები. აქ מחვილდება ყურადღება, რომ ასე დაიწერა მთლიანი წმინდა წერილები, ბიბლია, წმინდა სული შთაგონებით, ანუ როგორც დაჰპირდა იესო თავის მოციქულებს წმინდა სული ახსენებდა, მათ წერდნენ ისინი, ის გადასცემდა ინფორმაციას, ასე იყენებს ღმერთი თავის წმინდა სულს. აი ესე შთააგონებდა ბიბლიის დამწერებს ღმერთი თავისი წმინდა სულით. რა თქმა უნდა, ყველას არჩევდა ესე, ყველას არჩევდა ადამიანებს, ყველას არ მისცემდა ამ წმინდა სულს, ხო? უნდა ადამიანი შეესაბამებოდეს მის მოთხოვნებს, რომ მისცეს წმინდა სული და შემდეგ ვისაუბრეთ რა მოთხოვნებზეა საუბარი. კიდევ ერთი წერილი შეგიძლიათ ნახოთ, იგივე ტიმოთეს წერილი, თუნდაც ტიმოთეს წერილი, ესეც მეორე წერილია, იქ რომ მეორე წერილი ნახეთ, მესამე თავის 16-17. აი ამ მუხლებშიც ამას ესმება ხაზი, რომ წმინდა სულის დახმარებით გაიგებს ადამიანი ბიბლიაში მოცემულ ინფორმაციას. და რომ გავიგოთ წმინდა სულის დახმარებით, სანამ წავიკითხავთ, ჯერ უნდა ვთხოვოთ დახმარება ღმერთს, რომ წინასწარ შექმნილი აზრი არ უნდა გქონდეს. ხვდებით? თუ ადამიანს წინასწარ შექმნილი აზრი აქვს, დოგმებით სავსე აქვს თავი, ის ვერაფერს ვერ გაიგებს. გულწრფელი უნდა იყო კითხვისას და უნდა ვთხოვო ღმერთო, გამაგებინე რისი თქმა გინდა აი ამ მონაკვეთიდან ჩემთვის, როგორ გამოვიყენო ეს პირადად მე, ან სხვებს როგორ გაუზიარო. და მაშინ მოქმედებს უკვე წმინდა სული. აი ამ შემთხვევაში გვაძლევს და ლოცვაზე პასუხს ამას ვიღებთ, რაც იესომ თქვა, რომ აი აქ ლოცე წმინდა სულის მისაღებად. კიდევ რაში გამოვიყენებთ წმინდა სულს? რა დროს შეგვიძლია ვითხოვოთ ის? მაგალითად, ნახეთ გალატელთა წერილი. ამაზე ბევრჯერ ვსაუბრობთ ხოლმე ამ მონაკვეთზე, გალატელთა წერილის მე-5 თავის 16-დან 21-ის ჩათვლით. აქ საუბარია, როგორ უნდა მიყვეს ადამიანი სწორედ აი ამ სულს, ხო? საუბარია, რა უნდა მოვიშოროთ. და როცა ადამიანს უჭირს რაღაცის მოშორება, ეს შეიძლება იყოს ცუდი ჩვევები, ცუდი თვისებები, მაგალითად, პიროვნება დამოკიდებულია აზარტულ თამაშზე, ან ნარკოტიკზე, ან სიგარეტზე და რა თქმა უნდა, ადამიანური ძალებით ვერ შეძლებს ამ ჩვევების მოშორებას, ხო, რამდენი ებრძვის ამ ჩვევას. რატო ვერ იშორებენ? იმიტომ რომ არ სთხოვენ, როგორც იესომ თქვა აი აქ, ითხოვეთ წმინდა სული. და როცა ღმერთს თხოვ, მამა, დამეხმარე აი ამ ცუდი ჩვევების და კონკრეტულად დაასახელე რა ჩვევას ებრძვი, მოსაშორებლად ის გეხმარება და მე გეხმარება საპირისპიროდ სულის ნაყოფების განვითარებაში. ამავე მე-5 თავის 16-21-ში თქვით რაც არის, შემდეგი მუხლები უკვე ამაზე საუბრობს 22-დან, თუ ნახავთ 22-დან 30-ის ჩათვლით. 22-30-ის ჩათვლით შეგიძლიათ ნახოთ ეს, მაგრამ 23 მუხლი აი აქ არის საუბარი 9 ნაყოფზე. 9 ნაყოფი, ეს არის სულის ნაყოფები. რა ნაყოფები გამოაქვს სულს? ამ ნაყოფებს შორის არის როგორც თავშეკავება, ისე მოთმინება. თავშეკავება როდის არის საჭირო? როგორც თქვით წერა, ხო, რაღაცა მავნე ჩვევას ებრძვი და გიბიძგებს ისევ შენი თავი იმ მავნე ჩვევისკენ და შენ გჭირდება თავშეკავება. ამიტომ უნდა სთხოვო წმინდა სული ზეციერ მამას და ის გაძლევს. აი ეს მონაკვეთები დააკავშირეთ ერთმანეთთან, აი ეს ამ მონაკვეთთან დააკავშირეთ ეს აზრები. აი ამ მონაკვეთთან. ხვდებით? და მიიღებთ იმას თუ რა შემთხვევაში გაძლევთ ღმერთი წმინდა სულს. გაძლევთ თავშეკავებას, ან ასევე მაგალითად, როცა მძიმე განსაცდელებშია ადამიანი, ეს სატანამ შეუქმნა ეს განსაცდელები, თუ თვითონ შეუქმნა თავის თავს ეს სხვა, მაგრამ უნდა ვთხოვოთ, ჩვენ არა განსაცდელები მოგვარიდეო, არამედ გაგვაძლიერეთ წმინდა სულით, რომ გქონდეს მოთმინება, ეს არის 9 ნაყოფიდან ერთ-ერთი მოთმინება, რომელიც გვჭირდება განსაცდელების გადასატანად. ანუ ღმერთი ჩვენ გვეხმარება განსაცდელების დროს, ცუდი ჩვევების მოსაშორებლად, აი ამ წმინდა სულით. თუ არ თხოვთ, ჩვენ არ მივიღებთ ამ წმინდა სულს და მოველოდებით სასწაულებს. მაგრამ თუ თხოვთ, ეს იურიდიული ფორმაა, სხვა დროსაც გვითხოვს, ხო? ღმერთი გვაძლევს, აქ იესომ თქვა, ის მოგწევთ, თუ ითხოვთ, რა თქმა უნდა, აი ამ კარგი თვისებების განსავითარებლად და ცუდი თვისებების მოსაცილებლად. კიდევ რა შემთხვევაში, ოღონდ აქ ერთ დეტალებს მოდი შევეხოთ, ამას აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება. მაგალითად, ავიღოთ ასეთი აზრი, შეჭირვება რა არის წმინდა სულის, როცა ადამიანი მაგალითად იცის უკვე ისწავლა, გარკვეული ცოდნა მიიღო, მაგრამ იმის წინააღმდეგ მოქმედებს მე. და არ ემორჩილება წმინდა სულს არ აძლევს იმის საშუალებას, რომ მაშინ მოახდინოს ცვლილებები. ასეთ სახით შეიძლება დაკარგოს ადამიანმა ეს წმინდა სული. მამა არა მარტო გაძლევს იმ წმინდა სულს, არამედ მე შეიძლება წაგართოს უკან. იმიტომ რომ არ იყენებს შენ იმისთვის, რისთვისაც მოგცა, ხო, ის თავისი წმინდა სული. წმინდა საქმეების საკეთებლად, წმინდა თვისებების განსავითარებლად. თუ არ იყენებ,
და ისევ ვცდილობ იმ ძველ ჩვევებში მაინც შენი ეგოს აყვე და ეს ძველი ჩვევები, ძველი თვისებები არ მოიცილო, რა თქმა უნდა, კარგავ მე ან წმინდა სულს. ამიტომ არის, რომ წინააღმდეგობას ნუ გავუწევდო და ნუ შეაჩერებთ, თუ შეგიძლიათ ნახოთ აქ იკითხება მოციქულთა საქმეებში. მეშვიდე თავის 51 მუხლია და ასევე ეფესოელთა წერილი ნახეთ, რომელზეც დაწერილი 4-დან 22-დან 32-ის ჩათვლით. მაგრამ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება აი ამ ასრს, 22-ს. აი ამ ასრს. რა შემთხვევაში შეიძლება დავამწუხროთ წმინდა სული, რომ აი ეს თვისებებს თუ არ მოვიშორებთ, რაც 22-დან 32-ში წერია. აუცილებლად იკითხეთ, რა თვისებები აქვს ჩაოთვლილი. ამ შემთხვევაში მე უკვე წმინდა სული ამ გაგებით დამწუხრდება, რომ აღარ მოქმედებს თუ ადამიანი ჯიუტად ჯიქურ გააგრძელებს მსგავს ქმედებებს. და აი ამ სულით ნიშნავდა ღმერთი ასევე და ნიშნავს დედამიწაზე ხოლმე საჭიროებენ ადამიანები ხელმძღვანელობას. როგორც ცხვარი მაგალითად საჭიროებს წყემს, ხო? მსგავსად ღმერთი ოღონდ ამას ნუ მიიღებთ მართლმადიდებლებზე, იმიტომ რომ მართლმადიდებლები არ შეესაბამებიან ამ კრიტერიუმებს, რასაც ახლა არ დავწერენ. და შეგიძლიათ გადაამოწმოთ თქვენ თვითონ, ამიტომ მინდა რომ დაგიწეროთ წყარო. ესენი მოციქულთა საქმეებში ნათქვამია 20-ის 28-ში, რომ ღმერთი თავის სამწყსო სახელმძღვანელად იყენებს გარკვეულ პიროვნებებს, რომლებიც არ დადიან ჯიპებით, არ აქვთ ბიზნესები, ხვდებით ხო? არ არიან ფულს დახარბებული ადამიანები. შეიძლება მინიმუმში ჯერდებიან, რომ თავი გაიტანონ თვიდან თვემდე, მაგრამ შეიძლება უბრალოდ გლეხურად ჩაცმულია, მაგრამ სწორედ ასეთ პიროვნებებს არჩევს. გვახსოვს ხო იესო როგორ მოავლინა ღარიბი წყვილის ოჯახში. ზუსტად ასია დღემდეის. ნუ გონია თუ ეს მდიდრულად ჩაცმული ეპისკოპოსები და ესენი არიან წინამძღოლები და ისინი ზრუნავენ სამსონზე არა. აქ ნახეთ, აი აქ არის კრიტერიუმი თუ ნახავთ. ეს შეგიძლიათ ნახოთ ტიმოთეს პირველი წერილი ტიმოთესი არის ასახალა თქვენში ასეთი წერილი, მესამე თავის 1-დან 7-ის ჩათვლით ნახეთ მუხლები. აქ არის კრიტერიუმი, ფილტრი. რაც უნდა გაიაროს ყველა იმ პირმა, ვისაც მერე ღმერთი ანდობს თავისი სამსოს წყემსას. აქედან ერთსაც რო ვერ აკმაყოფილებდეს პირი, ის არ ითვლება წმინდა სულით დანიშნულად. და ასევე შეგიძლიათ ნახოთ იგივე ამის გვერდზევე, აი მეორე არის მეორე წერილი ტიმოთეს და მეორე არის ტიტეს წერილი. ტიტე ნახეთ, ტიტეს წერილი, პირველი თავის 5-დან 9. აი ამ მუხლებშიც არის ეს კრიტერიუმი. ერთი და იგივე კრიტერიუმია, სხვადასხვა რაღაც თვისებები აქვს მიმატებული. ნახავთ, რა თვისებებით უნდა გამოირჩეოდეს ის პირი, ვისაც ღმერთი, აი როგორც აქ თქვით საქმეებში 28-ში, ვისაც ღმერთი ნიშნავს თავისი სამწყსოს ხელმძღვანელებად. ხო, ზედამხედველები ქვია. ძველ ბერძნულ სიტყვაზე ეს ბერძნულიდან არის ეპისკოპოსი. მაგრამ დააკვირდით, ეს სიტყვა არ უნდა იქცეს დამაბნევლად. ეპისკოპოსებად მართლმადიდებლებშიც მოიხსენიებენ, ხო? მაგრამ ისინი მარტო სახელს როგორც პაგონებს ისე უყურებენ. და ქონება აქვთ მათ ჯიპები, ბიზნესები, ფულზე არიან დახარბებული, მაგრამ აი ესენი აქეთ ნახსენები ეპისკოპოსები. ანუ ზედამხედველს ნიშნავს ეს ქრისტიანული ეკლესიის, ანუ ქრისტიანული კრების, აი ამ თვისებებით გამოირჩევიან, ეს არის ხობა. ისინი მარტო სახელს ატარებენ, სახელი მოეწონათ და სახელი ამოიღეს, ხოლო ეს ადამიანები შეიძლება სახელს არ უკვირდებიან იმ გაგებით, რომ არ ცდილობენ სხვებს აჩვენონ, რომ ეს ამ სახელით იწოდებიან. დანარჩენი ყველაფერში ამ თვისებებში შეესაბამებიან. და ბოლოს ერთი მთავარი მნიშვნელოვანი რა. წმინდა სულის წინააღმდეგ არავინ არ უნდა წავიდეს. ვინც ცდილობს წმინდა სული დაგმოს, ანუ ის ჩანაწერი, რასაც წაიკითხავ ბიბლიაში და იმის საწინააღმდეგო ილაპარაკო და იმის საწინააღმდეგო აკეთო. ეს არის უკვე გმობა, როცა შეგნებულად აკეთებ ამას. და წმინდა სულის გმობელებს არ მიეტევება თუ არც ახლა, არც მომავალში. ეს შეგიძლიათ ნახოთ, ანუ მომავალში არ ექნებათ მათ ღვთის მიერ დაპირებული მანადეულის სიცოცხლე. ეს ამის თაობაზე ნახეთ მათეს სახარებაში. მათეს სახარება მე-12 თავის 31-32 მუხლები. აქ იესო გვაფრთხილებს, თუ როგორი დამოკიდებული უნდა გქონდეს ჩვენ წმინდა სულით მოცემულ ინფორმაციაზე. ეს მნიშვნელოვანი დეტალებია. ამიტომ კარგად გამოიკვლიეთ თითოეული აზრი, ისინი დააკავშირეთ ერთმანეთთან, ამიტომ ვაკეთებ ხოლმე ასეთ დაფაზე, როგორც ფაზლის შემთხვევაშია.
რომ მხოლოდ 1-2 მუხლით ვერაფერს ვერ გავიგებთ, მაგრამ როცა საერთო სურათი იცი, ყველა ეს დეტალიც აკითხული გაქვს, შეაჯამებ და ერთ საერთო სურათს კლავს. აქედან ვიგებთ, რომ წმინდა სული არ არის პიროვნება, არ არის ღმერთი, ის არის ღმერთის მოქმედი ძალა, რომლითაც მოქმედებს ღმერთი, აკეთებს წმინდა საქმეებს, აკეთებს ქმნის ყოველივეს რაც უნდა და ადამიანებსაც ავსებს წმინდა სულით. იესოს წმინდა სულით იყო ავსებული, მოციქულებსაც აძლევდა და დღესაც ჩვენ ვინც ვთხოვთ, როგორც იესომ თქვა, ლუკას სახარებაში, ჩვენც ვიღებთ აი ამ წმინდა სულს იმ წმინდა საქმეების საკეთებლად, ბიბლიის გასაგებად, კარგი თვისებების გასავითარებლად. ყველას გისურვებთ წარმატებას წმინდა საქმეში, ბიბლიის კვლევაში და გისურვებთ, რომ შედგეთ ჭეშმარიტ ქრისტიანებად.